მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს გვაქვს ჩვენ ტრენინგის დღე გვაქვს Skyward Community-ს პლატფორმაზე, ვისაც აქვს პარტნიორული პროგრამა დადასტურებული და შეიძლება არ გაქვთ დადასტურებული, მაგრამ სურვილი გაქვთ რომ იმუშაოთ ჩვენთან ერთად, ისწავლოთ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, როგორ ვიღებთ ამ შედეგებს, ხო? ეს ყველაფერი გაინტერესებთ. ეს ადამიანები ჩვენთან შემოდიან ხოლმე ყოველ 4 შაბათს გვისმენენ და იმეორებენ იმ მეთოდებს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რომ შედეგები მიიღონ, ხო? ამიტომ ჩვენ დაწერილებით საუბრობთ ხოლმე თითოეულ თემაზე, რომ შეიძლება იყოს ჩვენი სტუმარი ახალი ადამიანი, პარტნიორი, რომელსაც მართლა ელემენტარულად შეიძლება პატარ-პატარა ნაბიჯები გადაგვემინოთ და კონდეს ამისი სურვილი და ჩვენ რო ვილაპარაკოთ ისეთი ფართო თემებზე, შეიძლება მიშვის იყოს გაუგებარი. ამიტომ აი ეს პლატფორმა, მიროპოლისის პლატფორმა Skyward Community-ს, რომელსაც კომპანია უკვე რამდენი წელია აკეთებს ამ ტრენინგებს, სწორედ იმისთვის არის განკუთვნილი, ვისაც აინტერესებს მინიმუმ რა ქმედებები უნდა გავაკეთოთ, რა არის ის მარტივი უბრალო ნაბიჯები, რომლითაც წარმატება შეიძლება მივახციოთ. წარმატებაც არის ზოგადი, გააჩნია წარმატებაში, რას გეგმავს ჩვენი ახალი პარტნიორი, ჩვენი ინვესტორი, რას გეგმავს, რა წარმატებას უნდა მიაღწიოს. შემდეგ ჩვენი ურთიერთობის შემდეგ, როდესაც ჩვენ ამ მიზნებს გამოვიკვლეთ და გავიგებთ მას რა უნდა, რისი მიღწევა სურს, აი ამ შემთხვევაში უკვე ამის მიხედვით ვარჩევთ ხოლმე თემებს. Ну კონკრეტულად მე ესე ვმუშაობ, მაგალითად გამოვიკვლევ რა უნდათ ახალ პარტნიორებს, რა არის მათი მოთხოვნა და ამის მიხედვით შემდეგ ამ თემებზე ვმუშაობ ხოლმე. არა მარტო აქ მიროპოლისის ასე ვთქვათ პლატფორმაზე, არამედ ინდივიდუალურად Zoom-ში ჩვენ ახლა გავდივართ ტრენინგებს. ხელი სერიოზული მიმართულება, ჯგუფი ზის და მუშაობს და მეცადინეობს. სხვათა შორის ეს ჯგუფი უკვე არის, ასე ვთქვათ, ახალბედების დონეზე არ არის, პირდაპირ მინდა ვთქვა, ამიტომ ისინი გადიან იმ განვითარების ტრენინგებს და ვინც ახალბედა არის, მათთვის აი ეს პლატფორმა არის Skyward Community-ში. ესე იგი, მე რა მინდა ამით გითხრათ, რომ კომპანიაში 2017 წლიდან პირადად მე ვარ უკვე რეგიონალური განვითარების კურატორი 2017 წლიდან, ასე ვთქვათ, ექსპერტი კვალიფიკაციით. ამ წლების განმავლობაში შევქმნილი დიდი ჯგუფი საერთაშორისო სისტემა, რომელსაც ხელმძღვანელობ და ეტაპობრივად გადამყავს ახალი პარტნიორები სხვადასხვა დონეებზე. ეხლა მაგალითად ის გუნდი, რომელიც მუშაობს, არის სასერტიფიკაციო ჯგუფია უკვე, მეორე, რომელიც შეიძლება რომ მაგ გზაზე დადგნენ და ასეთ განვითარებაზე წავიდნენ, ეს ჯგუფი აექედან ამ პლატფორმიდან უნდა მომამზადოთ ნელ-ნელა, ხო, ყველაფერი ერთმაშად არ ხდება. მაქვს სტატუსი ევროკოჩის ფედერაციის სტუდიის წევრი ვარ, მაქვს იქაც სტატუსი და შემიძლია მე წავიყვანო გუნდი სერტიფიცირებამდეც და უფრო მაღალ კატეგორიაზე კოუჩებათაც მომამზადოთ, ხო? კარგით, ესე იგი, მოდით ჩვენ გადავიდეთ ახლა იმ თემაზე, რაც პლატფორმაზე ჩვენ შემოგთავაზა კომპანიის მართლობითი საბჭოს წევრმა ფრანცისკო სოლარის, არის ეს პროგრამა, მეგობრებო. მე პირადად ძალიან მომწონს. აქ არის ისეთი ნაბიჯები, რომელიც აბსოლუტურად ყველა ადამიანს ჭირდება, აი მართლა პირველი ნაბიჯებია, მაგრამ ჩვენ აი ამ ნაბიჯებით თანდათან უღრმავდებით ხოლმე ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს მენტალიტეტში, ჩვენს ასე ვთქვათ უნარებში, ჩვენს პროფესიონალიზმში, რაც ჯდება აქედან დაწყებული ყველა ელემენტარულ საკითხზე ვმუშაობ და ვაკვალიანებ ჩვენს ახალ ინვესტორებს, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემები და მინდა რომ ყურადღებით მოусმინოთ თვითოულ თემას. Ну, პირველ რიგში, იცით, ძალიან საინტერესოა, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ხოლმე ზოგადად მუშაობაზე, პარტნიორულ პროგრამაზე. პარტნიორული პროგრამა რა არის? პარტნიორული პროგრამა გვთავაზობს ჩვენ კონდეს შემოსავალი უკვე დღეს, ვიდრე ჩვენ ანატოლი უნიცკის აქციების შეძენის, ასე ვთქვათ, საფუძველზე გვაქვს მომავალში ხედვა და ვიცით, რომ გვექნება დივიდენდები, ვიცით, რომ იქნება ბირჟა, სადაც შეგვიძლია ეს აქციები გავყიდოთ და მოვიგოთ, ვიცით, რომ გავა რაღაცა პერიოდი და ძალიან დიდ სარგებელს ვნახავთ ამაში, მაგრამ თუ მე დღეს გასაჩერებელი თანხა, აი ახალი პარტნიორის სპირით ვსაუბრობ, ხო? თუ მე დღეს არ მაქვს ისეთი თანხა, რომ გავაჩერო, გავყინო და რამდენიმე წელი ველოდო სარგებელს, რა უნდა გავაკეთო ამისათვის?
სწორედ ამისათვის არის ამ პლატფორმაზე პარტნიორული პროგრამა. ეს ნიშნავს, რომ გვაქვს მარკეტინგი, რომლითაც დაინახავთ, რა შემოსავალი შეიძლება გქონდეთ, რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ, რეგისტრაციის თანავე რა შეგვიძლია რომ ჩვენ გავაკეთოთ და ავირჩიოთ მიმართულება, როგორ გვინდა რომ ვიმუშაოთ, რომ ჩვენ შემოსავალი გქონდეს. უკვე დღეს უფრო მეტი თუ ცოტა გრძელვადია პერსპექტივასაც ხედავდეთ, რომ კონდეს ორგანიზაცია, რომელიც წლების განმავლობაში იმუშავებს ჩვენთან ერთად, მეც გავაკეთებ კვალიფიკაციებს და თქვენი პირით ვამბობ, ხო? და ასეთი სახით მივახცევ რაღაცა ისეთ წარმატებას, რომელსაც მე დავგეგმავ, ხო? ამიტომ აი ნახეთ, აი აქ პირველივე გვერდზე, პირველივე სლაიდზე ძალიან კარგად ჩანს აი ეს მიმართულებები. ერთი პირველი, რომელზედაც ძალიან კარგად შეუძლია ადამიანს მოიზიდოს ინვესტორები და ელაპარაკოს ადამიანებს, ჩაუტაროს ასე ვთქვათ პრეზენტაცია, დაინტერესოს აკედინოს აქციები და მას პირველივე ასე ვთქვათ მოწვეულიდან გადაარიცხული თანხა, რომელიც ინვესტიციები გადაირიცხება, იქიდან 15% მიიღოთ. თუ ასეთ ქმედებებს გააკეთებთ ბევრს, პირადად იმუშავებთ ამაზე, მოუყვებით პრეზენტაციას 5-ის მაგალითად და 3-ის მაგალითად 10, 20, 100 ადამიანს, აქედან შექმნით აი ესეთ ლამაზ სისტემას, მზის ფორმა აქვს სისტემას, ხო? და ეს ნიშნავს, რომ თქვენი შემოსავალი პირდაპირი გაყიდვა ქვია ამას, პირდაპირი გაყიდვიდან იქნება 15% და ეს იქნება საკმაოდ კარგი სუპერ შემოსავალი. თქვენ მოგიხსენებათ, რომ აქციების ღირებულება ჩვენთან $250-ით იწყება, აკეთების ღირებულება $150,000-ამდეა. თუ მაგალითად ჩვენ გვაქვს უნარი, რომ ესე იგი $150,000-ამდე ნიშნავს, რომ $1,000-ით, $2,000-ით, $5,000-ით, $10,000-ით გავაკეთოთ ინვესტიცია ჩვენ სტუმრთან ერთად, ხო, ესე იგი ვიმუშავებთ იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. ეს ნიშნავს, რომ თქვენი შემოსავალი 15% იქნება მათი გადარიცხული თანხებიდან, თუ ეს იქნება მთლიანი გადახდა. ძალიან სოლიდური თანხაა, მეგობრებო, თუ ეს იქნება განმადებების გადახდა, ესეც იქნება მინიმუმ 5 თვე სტაბილური და კიდევ გაგრძელდება და გაგრძელდება, თუ კი ემატებიან ეს ინვესტორები, ხო? აი ასე რომ ასე. ეს პირველი ვერსია არის, თუნდაც ესე ვთქვათ, რომ ადამიანს უნდა გადაიხადოს თავისი განმადება და შემოსავალი ჭირდება, თუ კი აი ამას აკეთებს ახალი პარტნიორი, მოზიდვას ინვესტიციების მოზიდვა ქვია ამას, აქედან 15% ნამდვილად გადაიხდის თქვენს განმადებებს და არა პატარა პაკეტებს, არამედ დიდ პაკეტებსაც კი. ყოველთვიურად. თუ კი გინდათ რომ გაზარდოთ შემდეგ ინვესტიციები, ასეთი მეთოდით კარგად გაზრდით. ეხლა მოდით განვიხილოთ მეორე ვერსია. რას ნიშნავს მეორე ვერსია? მეორე ვერსია ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ ასწავლოთ თქვენს ახალ პარტნიორს, თუნდაც აი ამას, რომელსაც უნდა რომ ბევრი შემოსავალი ქონდეს პირველივე თვეს და აკეთებს თქვენ ამას ძალიან კარგად. ეს კარგია, ცუდი კი არ არის. მაგრამ მე გაუჩნდება სურვილი, რომ მე ასეთივე მე რო ვარ, ჩემ სისტემაში იყოს ბევრი. ნუ რამდენიმე მაინც, რომელიც იმუშავებს კონკრეტულად აი ამას გააკეთებს, ხო? ამიტომ თქვენ უნდა ასწავლოთ ახალ პარტნიორს, ვისაც უნდა მუშაობა გრძელვადიანი სამსახური და ორგანიზაციის შექმნა, ის რაც იცით თქვენ, შემდეგ ეს ადამიანი ასწავლის თავის მოყვანილს ამას, შემდეგ ეს ასწავლის, შემდეგ და ასეთი სახით განვითარდება ორგანიზაცია. ეხლა აი აქ რაც არის დახატული, ძალიან პრიმიტიული სურათია, ასე ვთქვათ, სლაიდია და მოდით განვიხილოთ, როგორ შეიძლება განვასხვაოთ ჩვენ ახალი მოსული პარტნიორი, რა როგორ უნდა გავარკვიოთ ჩვენ, რა ამოცანები გვაქვს ახალ მოსულ პარტნიორთან, რომ გავიგოთ მას აი ეს მზისებური ფორმის ორგანიზაცია შევაქმნევინოთ, სადაც მხოლოდ კლიენტებია და 15% სოლიდური ანაზღაურება, თუ უფრო გრძელვადიანი უნდა და ჭირდება, იმიტომ რომ მას მოსწონს და უნდა თითქოს იმუშაოს და კონტაქტდეს თავისი ორგანიზაციით და თავის საკუთარი გუნდი, ხო? გუნდი შექმნა მინდა გითხრათ აქვე, რომ არის ერთ-ერთი დიდი პროფესიონალიზმის მაჩვენებელი, როდესაც შენ ყავს გუნდი, შეგიძლია რომ ეს გუნდი შექმნა და მასთან ერთად ასე ვთქვათ დიდი საქმეები აწარმოოთ, ხო? შეიძლება ამ კომპანიაში არ აკავდეთ გუნდი და სხვაგან ყავდეთ, მაგრამ როდესაც მოდის ინვესტორად აქ ჩვენთან, ძალიან კომფორტული სამუშაოა, მინდა გითხრათ, ძალიან კომფორტული თემა არის. მოკლედ ძალიან საინტერესო და ამიტომ ეცადეთ, რომ ადამიანები, ვისაც უნდა რომ
თქვენთან ერთად ითანამშრომლობთ, თავიდანვე შეგიძლიათ ხოლმე მათთან გაარკვიოთ ეს ურთიერთობები და დამოკიდებულებები. მაგალითად, არსებობს ესეთი მოკლედ რო ვთქვათ, შვიდი ამოცანა, რომლითაც ჩვენ ვიწყებთ ახალ პარტნიორთან მუშაობას. მოდით ავიღოთ პარტნიორები, რომლებიც ასე ვთქვათ, უკვე გადაწყვეტილებით მოვიდნენ, რომ მაინტერესებს ეს მარკეტინგი, მაინტერესებს კომპანია, მინდა თანამშრომლობა, ხო? და კი არ ვარკვევთ ეს არის თუ არა თანამშრომელი, მხოლოდ ინვესტორი, არამედ უკვე გადაწყვეტილებით მოვიდა, ხო? ესე იგი, გაარკვიეთ მიზნები. რას ნიშნავს გაარკვიეთ მიზნები თქვენს ახალ პარტნიორთან? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ რა არის მიზანი თქვენი პარტნიორისა, რომელმაც გამოთქვა სურვილი, რომ ითანამშრომლოს. ნახეთ, აქ არის რამდენიმე ვერსია. ისე როგორც წერა თქვით, ერთი მიზანი არის, რომ გამომიმუშაო უფრო მეტი. მეორე მიზანი არის, რომ ხარი დაუჭირო ამ პროექტს, მე ამჭირდება შემოსავალი, მაგრამ ჩემი რესურსებით, ჩემი ხალხით, ჩემი ინიციატივით, ჩემი ცოდნით გავაკეთო უფრო მეტი, ვიდრე შეიძლება რომ ვინმე გააკეთოს. შემდეგი, შეიძლება მე მაინტერესებდეს და მქონდეს ისეთი რესურსები და ისეთი კონტაქტები, რომ ჩემს ქვეყანაში აშენებაც მინდოდეს ამ პროექტის და ასე შემდეგ. ეს კიდევ ცალკე მიმართულება არის. არის კიდევ შემდეგი მიმართულება, რომ ადამიანს უნდა თვით რეალიზაცია და არა კონკრეტულად როგორც ინვესტორს, არამედ როგორც ტრენერს მაგალითად. ჩვენ კომპანიაში ახლა დღეს მიმდინარეობს პროცესი, სადაც მეგობრებო, პროცესი, სადაც მეგობრებო, ისწავლება როგორ უნდა გახდე ტრენერი, ისწავლება. აი ესეც შეიძლება აინტერესებდეს ამ ადამიანს, ხო? ამის გარდა ისწავლება კიდე ბევრი რამ. ამიტომ გამომდინარე იქიდან, რომ წინადადებები ძალიან სერიოზულია და შეთავაზებები, აქედან გამომდინარე შეუძლებელია ახალ პარტნიორს, ვისაც უნდა თანამშრომლობა ჩვენ კომპანიასთან, ეს ყველაფერი მას არ წარუდგინო და არ გაარკვიო ამ თემაში. ეს არის შეუძლებელი, ხო? ამიტომ აი ეს მიზნები, პირველი საკითხი, რომელსაც ჩვენ ვარკვევთ ჩვენს თანამშრომელთან, არის ემსახურება სწორედ ამას. გაარკვიეთ მიზნები თქვენი პარტნიორისა, რა არის მიზანი, რისთვის მოვიდა ადამიანი აქ. და აი ამ ადამიანთან არ არის საკმარისი 15 წუთი საუბარი, მხოლოდ რეგისტრაცია და ინვესტიციის გაკეთება, არამედ თუ კი ის გამოთქვა სურვილს თანამშრომლობის, აქ არის მთელი, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება საჭირო. ზუსტად ვიცოდეთ ამ ადამიანთან როგორ გავაგრძელოთ აი ეს ყველაფერი თანამშრომლობა, ხო? ამიტომ ეს პირველია, ყველაზე მნიშვნელოვანი. შემდეგ, თუ კი ეს ადამიანი გადაწყვეტავს ინვესტიციების მოზიდვაზე იმუშაოს, რა თქმა უნდა ჩვენ აქ არა ვთხოვთ, არამედ დავალებას ვაძლევთ, რომ ისიც იყოს კარგად გარკვეული, რომ საჭირო იქნება კონტაქტები და ბაზა, რითიც ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. ეს არის აუცილებელი პირობა, რას ნიშნავს კონტაქტები და ბაზა, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი უნდა ხვდებოდეს, რომ ნებისმიერ სამსახურში, ნებისმიერ ბიზნესში და მით უმეტეს სადაც არის გაყიდვები, იქ აუცილებელი არის კლიენტის მოზიდვა, ინვესტიციის მოზიდვა და ამისათვის იყენებ როგორც საკუთარ რესურსებს, გამოცდილებას, ხო? ასევე ბაზას, და თუ ეს არაფერი არ არის, მაშინ მინიმუმ მუშაობ იმ ლიდო გენერაციის პროგრამით, რომელიც აქვს თვითონ კომპანიას. ესე იგი, თუ მე არავისთან არ მინდა საუბარი ამ თემაზე, რატომ არ ვიცი, მაგრამ არიან, ხო, ესეთი ადამიანებიც. არავის არ ვაყენებ საქმის ყურში. მე ჩემთვის მინდა ვიმუშაო, გავაკეთო ჩემთვის ჩემი საქმე, ჩემს ახლობლებს მე არ ვეხები. ამისთვის არსებობს კომპანიაში ლიდო გენერაციის პროგრამა, სადაც სოციალური ქსელების რეკლამიდან თვითონ მოდიან ადამიანები ამ სოციალური ქსელებიდან, გვეხმიანებიან, შემოდიან ბაზაში ჩვენთან და ამ ბაზაში ტოვებენ ინფორმაციას. მე მაინტერესებს, შემეხმიანეთ. აი ესეთი მეთოდიც არსებობს ჩვენთან, ხო? ამიტომ უკვე, თუ კი ეს ადამიანი საკუთარ რესურსების გამოყენებას არ აპირებს, ჩვენ მას უნდა ვასწავლოთ აი ამ მეორე ნაწილში, როგორ უნდა გამოიყენოს ის რესურსები, რასაც კომპანია გაძლევს. გამიგეთ? ეს არის მეორე ვერსია. ეხლა გადავიდეთ მოდით მესამეზე. რას ნიშნავს დაგეგმოთ დრო? როდესაც გეგმის დროის დაგეგმარებაზეა ლაპარაკი და ადამიანი ამბობს, მე მინდა თქვენთან თანამშრომლობა, პირველი, რასაც ჩვენ გეგმავთ მასთან ერთად, გარდა იმისა, რომ მიზნები გავარკვიეთ,
გარდა იმისა, რომ რა მიმართულებით, რა რესურსებით უნდა ჩვენთან მუშაობა, მესამე ჩვენ ვარკვევთ, რა დრო უნდა რომ დაჯავშნოს, ასე ვთქვათ, თავისი ცხოვრებიდან ამ კომპანიასთან. თუ ამბობს, რომ მე მინდა ვიყო აქ 100%-ით, ესე იგი მასთან ვაკეთებ სულ სხვა გეგმას, თუ ამბობს, რომ მე იცით ვმუშაობ სხვაგანაც, ორ ადგილას ვმუშაობ და ან ერთ ადგილას ვმუშაობ და ამ ოფიციალური სამსახური სამთავრობო სტრუქტურებში და მაგრამ ამ საქმეში მინდა ჩავდო ამდენი და ამდენი, მოკლედ სპონსორი მოვალეა და ჩვენი ვალდებულება არის გავარკვიოთ ამ ადამიანს როგორ აქვს დაგეგმილი დრო, როგორ უნდა გაანაწილოს. თუ ეს ადამიანი ამბობს, რომ ყველაფერს მოვითავებ, ჩემ სამსახურს, ოჯახს, იმას, იმას, იმას და მე თუ კი დამჩება აქ 9:30 საათი, ამ საქმეს მივხედავ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ასეთი ადამიანი თანამშრომლობისათვის თქვენ გჭირდებათ გულში? მე პირადად თანამშრომლობისათვის ასეთ ადამიანს არანაირად არ ავიყვანდი, არანაირად, ხო? ამიტომ პირველი, რასაც ვაკეთებთ, აუცილებლად აი აქ გაირკვევა, რამდენი ინვესტირება უნდა დროის კუთხით გააკეთოს თქვენს ახალ პარტნიორს თქვენთან ერთად. გამიგეთ, ამის მერე დგება გეგმა, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა დავაბადეჯოთ ჩვენ ადამიანი, როგორ უნდა გავაგებინოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი თემის შესახებ, რა წინადადებები უნდა შევთავაზოთ, რა პაკეტები უნდა შევთავაზოთ და ეს როგორ უნდა გავაკეთოთ. მხოლოდ ამის მერე ვაკეთებ თავას. იმიტომ რომ თუ ადამიანს, ან ჩვენს პარტნიორს, ინვესტორს არ აქვს ჩვენთან მუშაობისთვის განსაზღვრული სპეციალური დრო და მხოლოდ არის შემოვლით, მასთან ერთად მე პირადად არც ვიმუშავ და არც ის არ დავხარჯავ. მაგრამ თუ ეს არის სერიოზული დამოკიდებულებით, მაშინ გავწერთ გეგმას და ამ გეგმის მიხედვით უკვე ვაკეთებთ როგორც დაპატიჟებას. როგორც დაპატიჟებას, ასევე პრეზენტაციას და რა ხდება შემდგომ. შემდგომ ხდება რა, რომ როდესაც თქვენი ახალი პარტნიორი უკვე სწავლობს პრეზენტაციას, რანაირად უნდა გააკეთოს ეს თავისი საქმე, როგორ უნდა ჩაატაროს პრეზენტაცია, ამის მერე აუცილებლად ვაკეთებთ რას, როგორ ჩვენს პარტნიორს ჭირდება ურთიერთობა დამოკიდებულებები ჩვენთან, რომ ის გამყარდეს თავის გადაწყვეტილებაში, ასევე მისი მოწეული სტუმრებისთვისაც მას უნდა ვასწავლოთ, როგორ შეიძლება ყურადღება მიაქციოს იმ ადამიანებს, ვისთანაც ამ თემაზე საუბრობს. ამას ქვია ესაპრავაჟდენიო რუსულად და მეშვიდე საკითხი არის, რომ მუდმივობაშია, მუდმივობაში არის არა შედავებების დამუშავება, არამედ კითხვა პასუხის რეჟიმით კალდეს თანამშრომელი. კითხვა პასუხის რეჟიმში კალდეს თანამშრომელი, რომ ის იყოს სულ, ასე ვთქვათ, ჩართული აი ამ პროცესებში. და ყველაზე მთავარი მიზნები, რომელზედაც აი ამ პირველ ნაწილში ვლაპარაკობდით, აი ამ პირველ ნაწილში ვლაპარაკობდით, როგორ თუ მისი მიზნები პირდაპირ უკავშირდება ჩვენ კომპანიას, ესე იგი ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ მასთან ერთად სახავთ მიზნებს როგორი სახით. ნახეთ, დააკვირდით. მიზნები, რომელსაც დასახავ ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით, უნდა სემდეს პასუხს კითხვაზე: ვინ, რა, სად, როდის, რატომ მერე, რისთვის და ვისთან. აი ნახეთ, თუ დავაკვირდებით როგორ უნდა დასახოს მიზანი ადამიანმა, აი ამის მიხედვით დასახავს მიზანს. პირველს, მიზანი უნდა იყოს გასაგები და კონკრეტული, მიზანი უნდა იყოს გაზომვადი, აუცილებლად დროში გაზომვადი, უნდა იყოს მიღწევადი და რაღაცა საოცარს არ უნდა ამბობდეთ თვარეზე, სკაივეზებს გავაკეთებ და ასე შემდეგ, და აქტუალური დღევანდელი დღესათვის. აქტუალური მიზანი ის უნდა იყოს შეთანხმებული ჩვენთან ერთად ჩვენს მისიასთან და რა თქმა უნდა დროში უნდა იყოს გაწერილი. აი ძალიან საინტერესოა, როდესაც ადამიანის ესაუბრებით და აი ამ კითხვებს დასვათ. გასაგებია? აი ასეთი საინტერესო მიდგომა არის, მეგობრებო. აქვე როგორც სპონსორი, ასე თქვენი ახალი პარტნიორი იწერს თავისი მიზნები, რა ხნით უნდა იყოს გაწერილი, რა დროით, მაგალითად 5 წლის მიზნები, 1 წლის მიზნები, 6 თვის მიზნები, 1 თვის მიზნები და კვირისაც სხვათა შორის თქვენთან რომ დადის ადამიანი, ხო?
თვითონ ადამიანი დადის, უნდა იცოდეს ზუსტად ყოველდღიურად რას ვაკეთებთ, როგორ გეგმას წერთ, შემდეგ ერთ კვირაში რას ვაკეთებთ, ერთ წელიწადში და ერთ თვეში და ასე შემდეგ. აი ამისათვის აუცილებელია გქონდეს პირადი დღიური და ისეთი მნიშვნელოვანია, როგორ თქვენთვის ჩაწერა არის ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც თქვენი ახალი პარტნიორი ჩაიწერს ამას თავში, იმიტომ რომ ეს როგორც დოკუმენტი დგება, როგორც ხელშეკრულება სპონსორსა და პარტნიორს შორის და ისინი ასეთი მეთოდით მიდიან წინ. რაც შეეხება კიდევ მიზნებში, პირველ რიგში აუცილებლად უნდა დაისახოს გეგმა კვალიფიკაციებისა და უნდა იცოდეს რა პერიოდში უნდა გაკეთდეს ეს კვალიფიკაცია, მაგალითად ლიდერის, მასტერის და შემდეგ რო გავყვეთ კიდე ექსპერტს და ასე შემდეგ, ხო? ესეც არის დროში გაწერილი აუცილებლად. და აი მივდივარ ზუსტად იმისკენ, როდესაც თქვენი პარტნიორი თვლის, რომ მას სჭირდება ორგანიზაცია და არა მხოლოდ ფული, სტაბილურობის სჭირდება ეს ორგანიზაცია, ამ ორგანიზაციის შექმნას ნამდვილად სჭირდება 5 მინიმუმ საკვანძო ადამიანი. 5 სამი ცოტა არის, იმიტომ რომ 5-დან კიდევ 3 უნდა აირჩეს, 10-დან 5 უნდა აირჩეს და ასე შემდეგ, ხო? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მოზიდული ინვესტიციების შემთხვევაში უნდა მოვიზიდოთ არა მარტო ინვესტიცია, არამედ ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვინდა და მოგწონს თანამშრომლობისათვის. აქ უკვე არის პიროვნებების არჩევაზე ლაპარაკი, როდესაც შენ ორგანიზაციის შექმნა გინდა და არა მარტო აქციების გაყიდვა, პიროვნებები უნდა არჩიო შენი ცხოვრებიდან. თუ მაგალითად ადამიანი ამბობს, რომ მე არ მინდა ახლობელთან ამაზე საუბარი და მხოლოდ ლიდო გენერაციით ვიმუშავებ, ჯგუფის შექმნისთვის ცოტა გაუჭირდება, იმიტომ რომ გუნდის შექმნისთვის მეგობრებო უფრო ნაცნობი და ახლობელი, ვინც არის, იქ შეიძლება შეთავაზება გააკეთო და პირდაპირ უთხრათ, რომ მე მინდა, რომ ჩემი გუნდის წევრი გახდე და ხარ თუ არა ამაზე თანახმად და ვითანამშრომლოთ, ვიდრე უცხო ადამიანი, რომელიც შემოდის ონლაინით, სანამ თქვენ იმას გაიცნოთ და დავახლოვდებით, არც ესეთი მარტივი არ იქნება გუნდის წევრად მისი აყვანა, იმიტომ რომ არ დისგიცნობთ, არ თქვენ იცნობთ და ბოლოს და ბოლოს, როდესაც რეკლამით არის შემოსული, თუმცა არც ამას გამორიცხავ, ჩვენთან არიან გუნდის წევრები, რომლებიც სწორედ ლიდო გენერაციით მოვიდნენ და ახლობლებს და ძველ გუნდის წევრებსაც აჯობეს, ასე ვთქვათ, თავიანთი ქმედებებით, მაგრამ რეალურად, ხო, მაინც ანაცნობოს ის და მე ასე გავაკეთებდი მაგალითად. ფათაშორის იყო ჩემ Skyway-ის პერიოდში, ამ ჯგუფში ამ მუშაობის პერიოდში იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც მე ვაპირებდი გუნდი წამეყვანა კოუჩინგის სწავლებაზე, გადამზადებაზე ევროპაში და ნამდვილად ვინც კი შემოდიოდა ჩვენთან ოფისში კაბინეტში, ყველას ვთავაზობდი იქ წამოსვლას, ყველას და იქ წამოვიდნენ სხვათაშორის ნაცნობებიც, მაგრამ უცხო ადამიანებიც. და ამ უცხო ადამიანებიდან დღეს ძალიან დიდი ლიდერები დადგნენ, ჩვენ დიდი ურთიერთობა და თანამშრომლობა გვაქვს, გუნდის წევრები არიან, მე მათ ვენდობი, ასე რომ გამორიცხული არაფერი არ არის. თავარია სწორედ იცოდეთ, განსაზღვროთ სწორად რა არის თქვენი მიზანი, ვისთან ერთად გინდათ იმუშაოთ, როგორია თქვენი იდეოლოგია, როგორ აპირებთ განავითაროთ თქვენი იდეოლოგია თქვენს გუნდთან ერთად, რა არის თქვენი გეგმები უახლოესი, რაც გინდათ რომ მიაღწიოთ და აი ასეთი სახით შემდეგ უკვე განავითაროთ ეს თქვენი გეგმები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ესე იგი, რეალურად მოდით გადავხედოთ რა გვიწევია სიაში, როდესაც ჩვენ გვინდა მივაღწიოთ წარმატებას. პირველი არის სია კონტაქტებისა, ეს არის ჩვენი ბაზა. ამ ბაზიდან აუცილებლად უნდა გამოვყოთ ადამიანები და ჯგუფები, ვისთანაც უფრო ახლოს ჭიდროთ ვითანამშრომლებთ. უნდა გავაკეთოთ აუცილებლად საკონტაქტო ზარი, ეს იქნება ტელეფონით თუ პირადი შეხვედრა თუ ასე შემდეგ. ამის გარეშე, მეგობრებო, არანაირი გაყიდვის ბიზნესი არ არსებობს, გაყიდვების. რომელი სფეროდან არიან ადამიანები, რომლებიც ჩემ კონტაქტებში შევლენ? ნახეთ და აკვირდით, ყველა სფეროდან შეიძლება იყოს, არავითარ შემთხვევაში არ ამოვარჩიოთ ისეთი სფეროები, ვინც ძალიან თანამდებობის პირები არიან და ბევრი ესმით, არ ვარჩევთ ამას. ან ძალიან ჭკვიანები არიან და ბევრი უსწავლიათ, არც ამას ვარჩევთ. ან ბიზნესები აქვთ და დიდი ფული აქვთ, არც ამას ვარჩევთ. და აკვირდით, რატომ ვუსმებთ ამას ხალხს? ნახეთ, კონტაქტები ადამიანთან, რომელიც არის ყოველდღიური, თუნდაც სპორტი იყოს, როდესაც მიდიხართ სადმე დასაშვენებლად, ან Facebook-ზე ხართ და იქ ყავთ მეგობრები, ან რომელიმე სოციალურ ქსელებში ყავთ
და საერთოდ არის ის ადამიანის წარმოადგენს თერაპია. თუ მაგალითად ტრენინგებზე ხარ სადმე, იქაც შეიძლება მეგობარს შეესთავაზოთ ახლობელს, ან ვინმეს აქვს სამსახური და თანამშრომლობა. არის მაგალითად ჩენი სკოლის მეგობრები, თეატრის მეგობრები, კინოში ვისთან ერთადაც დაიხართ, პოსტად ვინმესთან მიწერ-მოწერა გაქვთ, ან ჰობი გაქვთ და იქიდან არიან, ამ წრიდან არიან ეს ადამიანები. ოჯახის წევრები და ნათესავები და რა შეიძლება არჩევა. კონცერტებზე რო დადიხართ, ან ექიმთან რო დადიხართ და იურისტებთან, აქედან რა შეიძლება არჩევა. მეგობრები, ბანკები, რესტორნები, სამუშობაღი, სკოლა და ასე შემდეგ. მანქანის ტარების სწავლება და ასე. აი, წარმოიდგინეთ, განუსაზღვრელი და უსასრულო ასია იმ ჩამონათვალისა, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია შევადგინოთ ჩვენი უზარმაზარი ბაზა, რომელიც მოგვეხმარება ამ სამსახურში მუშაობისთვის. ეს არის ბაზა, უძლიერესი ბაზა შეიძლება გავაკეთოთ, ხო? და საუკეთესო სტარტი სხვათა შორის მუშაობისთვის და სწავლებისთვის საუკეთესო სტარტი იქნებოდა თქვენ ოჯახის წევრებთან, რომ გააკეთოთ მაგალითად რეპეტიცია, ხო? თქვენს ოჯახის წევრებთან იქნებოდა საუკეთესო, მინდა გითხრათ. ამიტომ შეგვიძლია ვივარჯიშოთ ოჯახის წევრებთან, შეგვიძლია ის რა გამოცდილებაც აქვს, თქვა, გამოვიყენოთ და მშვენივრად გავიაროთ ეს გზა ძალიან მარტივად და ასე ვთქვა, შევქმნათ ისეთი ორგანიზაცია და გუნდი, რომელიც ჩვენ დაგვაკმაყოფილებს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის ვასწავლოთ ჩვენ გუნდის წევრებს ისეთი აი გრაფიკი შედგენა, სადაც ძალიან კარგად გამოიკვეთება მათი თავისუფალი დრო, რომ მე ვიცოდე ჩემს ახალ პარტნიორთან რამდენ საათს გეგმა მუშაობის, იმიტომ რომ ყველაფერი რაც მაგალითად ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ყველაფერი იგეგმება საათობრივად. ამიტომ ნახეთ, ეს Google-ის ფორმა არის არაჩვეულებრივი იმისათვის, რომ ჩვენი ახალი პარტნიორი მიხვდეს მაგალითად 8 საათზე დილით რომ გაიღვიძებს. დააკვირდით, აი აქ პირველ გრაფაში ორ შაბათს 8 საათზე რომ გაიღვიძეთ. რას ვაკეთებ 9-ზე, რას ვაკეთებ 10-ზე, რას ვაკეთებ 11-ზე, რას ვაკეთებ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ 8 საათზე შეგვიძლია რაღაცა ოჯახის საქმეები მოვასწროთ, 9-ზე კიდე რაღაცა სარეცხი და ასე შემდეგ, 10-ზე უკვე შეგვიძლია სამსახურის ფორმაში ვიყოთ და გავაკეთოთ ზარი, დაპატიჟება და ასე შემდეგ. 9-დან 10-მდე არის მეგობრებო საკმაოდ დიდი დრო, ეს არის 1 საათი და 1 საათი არის აბსოლუტურად საკმარისი ახალი ბაზის შესაქმნელად, რომ სტატისტიკა გავაკეთოთ ზარების, რომ ვიცოდეთ ჩვენ დღეს რამდენი ადამიანი გვეყოლება სტუმარი. ეს იქნება დღეს, ყოველზე თუ ასე შემდეგ. შეიძლება ვიღოთ ერთი დღე მაგალითად ორ შაბათი იყოს სულ დაბადებების დრო, შევავსოთ მთელი კვირის საათები და გვეცოდინება, რომ ამ საათებში ჩვენ გვაქვს შეხვედრები და დაკავებულები ვართ. თუ გვაქვს რაიმე დამატებითი სამსახური, თქვა 10-ზე, 9-ზე სამსახურში უნდა ვიყო და მაქვს მხოლოდ პირველიდან ორამდე დრო. კი ბატონო, იყოს მხოლოდ პირველიდან ორამდე გავაკეთოთ დაბადებები. მაგრამ სამაგეროდ ჩვენ გვეცოდინება, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც გვეთანხმება ამ შეხვედრებში, აი 22 საათამდე ვაკეთებს შეხვედრებს. სახში მისვლის მერე, თქვათ 6 საათზე მივდივარ, 7 საათზე მივდივარ, 1, 2, 3 საათი შეიძლება იყოს დაგეგმილი წუთობრივად და საათობრივად, როგორ უნდა ჩავატაროთ შეხვედრები, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, დრო არ დაგვეკარგოს, ხო? და ვიცოდეთ ზუსტად რა ჭირდება, რა დრო ჭირდება ჩვენს კლიენტებს. აი ასეთი საფეთ შეგვიძლია გავაკეთოთ გეგმა. არაჩვეულებრივია ეს გეგმა, ძალიან ასე ვთქვათ, კომპაქტურად და კონკრეტულად იმუშავებთ ამ საკითხებზე, ხო? ამას რა თქმა უნდა წერტ ყველაფერს ყოველდღიურულებში აუცილებლად. ამის დამახსოვრებაზე თავის ტკივილი არ შეიძლება. ყოველ დღე შლით მერე ამ რეულს და აკვირდებით რა გაქვს, რა ჩანაწერები გაქვთ. ამის მიხედვით უნდა დაიწყოთ მუშაობა, რომ არ დაისტრესოთ, არ დაიღალოთ, არ გადაიწვათ, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, მოგვარებული გექნება ასეთი სახით, ხო? აი ასე მეგობრებო, ესე იგი ხარ არის კიდევ ჩვენთვის საინტერესო. კი ბატონო, ესე იგი თუ მაგალითად ამას ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ სისტემატიურად, სისტემატიურად თუ ვაკეთებთ, ამა ეს ნიშნავს, რომ ჩვენ რას ვაკეთებთ? დროს გეგმავთ სისტემატიურად, დროს გეგმავთ, ვატარებთ პირად პრეზენტაციებს, პირადს ვარეგისტრირებთ ახალ ადამიანებს
ვიწვევთ, ვარეგისტრირებთ და ვასწრებთ ვებინარებზე, ტრენინგებზე და პრეზენტაციებზე. აი, აქ მინდა გავჩერდე ცოტა ხანს, რომ კომპანიაში ვებინარები, ტრენინგები და პრეზენტაციები საკმაოდ უხვად არის. იმის და მიხედვით შეგძლიათ შეურჩიოთ ადამიანს ვებინარის, ტრენინგის და პრეზენტაციას, რა დონეზე იმყოფება. აი, დასაწყისში მე თავიდან აღვნიშნე, რომ არის კატეგორია, რომელიც სხვა დონეზე სწავლობს უკვე, სასერტიფიკაციო ჯგუფიც არსებობს. მაგრამ არის კატეგორია, ვისაც აძლევ აბსოლუტურად ახალ ინფორმაციას. ხო, ამიტომ რომელს ვის როგორი ვებინარი შეეფერება, როგორი ტრენინგი და პრეზენტაცია, ამის მიხედვით ანაწილებს შენს თანამშრომლებს, ხო? შემდეგ აუცილებლად უნდა მივაღწიოთ ჩვენ, რომ გავზარდოთ ხალხის რაოდენობა, ადამიანების რაოდენობა ვებინარებზე. თუკი თქვენ ვებინარებზე ზრდით კლიენტების რაოდენობას, ეს ნიშნავს, რომ უკვე ჩდებიან ბევრი პოტენციური პარტნიორები, ბევრი პოტენციური ინვესტორები. ამიტომ ყურადღებას თუ მივაქცევთ, რომ ვებინარებზე დავასწრებთ დიდ რაოდენობას ადამიანებისა, ეს ნიშნავს, რომ აქედან პროცენტული ამონაგები იქნება კომპრესია ძალიან მაღალი, ხო? იმუშავეთ, უნდა იმუშავოთ ადამიანებთან რეგულარულად შეხვედრებზე, ბიზნეს შეხვედრებზე პარტნიორებთან და სტრუქტურებთან. ასევე ვინც უკვე არის პარტნიორი, ხო? აუცილებლად ჩართეთ სწავლებაში ეს ადამიანები, აი როგორც ახლა თქვენ ხართ ჩართულები, და შეასწავლეთ სისტემის მოგება რა არის. აი რა არის ასეთი სისტემის მოგება? ეს შეასწავლეთ, ხო? და შედეგს რას მიიღებთ თქვენ პირადად? მიაღწევთ ისეთ წარმატებას, კარიერას, რომელიც იქნება მზარდი, როგორც შემოსავლების ხრივ, ასევე კარიერის ხრივ. და თქვენ მიაღწევთ აი ამ წარმატებას, რასაც გეგმავთ, იმიტომ რომ წარმატებაში აუცილებლად იგულისხმება როგორც კარიერა, ასევე ფინანსური მოგება და შემოსავალი, ხო? და აი აქ არის თელი ჩამონათვალი, ასე ვთქვათ, იმ დონეებისა, როგორ შეგიძლიათ რომ ამას მიაღწიოთ, ხო? ასე რომ თავარი კითხვები რაც არის, მაგალითად რჩევები, რომელიც შეიძლება მიიღოთ თქვენ გამოცდილი ლიდერებისგან, გამოცდილი პარტნიორებისგან, ამ თავარი რჩევები ის არის, რომ რა ურთიერთობაში, რა დამოკიდებულებაში, რა მოლაპარაკებებში იქნებით თქვენს ახალ ინვესტორებთან, ხო? ურთიერთ დამოკიდებულების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, კომუნიკაციები ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლებთან და პარტნიორებთან, და მით უმეტეს, როდესაც იწყება საუბარი პარტნიორებთან, დღეს პარტნიორებზე მაქვს უფრო აქცენტი, მნიშვნელოვანია გავარკვიოთ, ვინ არის ეს ადამიანი, რა დამოკიდებულება აქვს, და თუ არ არის ისეთი ურთიერთობები ჯერ ჩამოყალიბებული, პრინციპული ურთიერთობები, რაც ეხება კონკრეტულად ჩვენს თანამშრომლობას, საჭირო არის საუბრის დროს გამოვიკვლევა, ჩავატაროთ მის ინტერესების, მიზნების, იყოს მისთვის კომფორტული ეს შეხვედრები, იყოს მისთვის კომფორტული ეს დამოკიდებულებები და ურთიერთობები, რომ მან გადაწყვიტოს, ასე ვთქვათ, თქვენთან სერიოზული თანამშრომლობა. იმიტომ რომ თანამშრომლობას, ურთიერთობას, დავალებას, ამ ყველაფერს აქვს თავისი ოფიციალურად თავისი მიდგომა, როდესაც თანამშრომლები არჩევენ, ირჩევენ გზას, სად უფრო კომფორტულად გრძნობენ თავს. იცით, ყველაფერი ფულზეც არ არის დამოკიდებული და არჩევნისავალზე. რამდენი მექნება ანაზღაურება, რამდენი მექნება ხელფასი, რამდენი მექნება ბონუსი, თქვათ, ერთი პაკეტი რო გავყიდო, ხო? ყველაფერი ამასთან დაკავშირებული ნამდვილად არ არის, ნამდვილად. იმიტომ რომ პირველ რასაც ადამიანი აღიქვამს თავის სამსახურში, ეს არის მისი კომფორტული მდგომარეობა. მსმენია მაგალითად ჩემი პარტნიორებისგან, რომ ჩვენ როდესაც კომფორტული ოფისები გვაქვს და კომფორტულად მუშაობთ, ყველას ძალიან მოწონს და ხშირად მოდიან და სტუმრების მოწვევაც უხარიათ, მაგრამ თუ ყოფილა ისეთი პერიოდები, სადაც კომფორტული ოფისები არ ქონიათ, ჩვენ კი სუსტილობთ, რომ კომფორტულ ოფისებში ვიმუშაოთ, მაგრამ მაინც, ანუ მსმენია, რომ სამსახურში ვიყავი, ყველაფერი მომეწონა, თემა მომეწონა, სამსახურიც ცუდი არ იყო, გავაკეთებდი ამ საქმეს, მაგრამ სიტუაცია არ მომეწონა. ზოგიერთი სამსახურის სიტუაციის მიხედვით ირჩევს. ჩვენი მობალეობა არის Skyward Community-ის პლატფორმაზე ვინც ავართ ლიდერები და ვისაც გვინდა რომ ორგანიზაციები შევქმნათ, ხო? ჩვენი მობალეობა არის შევქმნათ ბიზნეს გარემო კომფორტული. ბიზნეს გარემო შევქმნათ კომფორტული. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლებს ვასწავლით ეტიკეტს, როგორ უნდა ელაპარაკოს ტელეფონზე, როგორ უნდა ჩაიცვას, როგორ უნდა გამოიყურებოდეს, როგორ უნდა ჩაატაროს პრეზენტაცია, ხო?
ამას ყოველფერ ჩვენ ვასწავლეთ ჩვენს პარტნიორებს, როგორ როგორ ჩქარა ნელა თუ როგორ, აი ეს აუცილებელია, როგორი დამაჯერებელი უნდა იყოს, როგორი ავტორიტეტული და პროფესიონალი უნდა იყოს და გამოიყურებოდეს ასე ფიზიკურადაც და მხოლოდ შემდეგ ასე ვთქვათ ვიწყებს ნაბიჯების გადადგმას, ხო? მოგრძალება, ზრდილობა, როგორი სახით უნდა ვილაპარაკოთ, რა უნდა გამოვიყენოთ ამისათვის. ტელეფონი იქნება ეს თუ ელექტრონული ფოსტა თუ ვიზიტკა თუ სოციალური ქსელები, ყველგან აქვს თავისი მიდგომები ამას ყველაფერს, ხო? არის მაგალითად კითხვები, რომელსაც თანამშრომელთან ლაპარაკობ და სვავ გახსნელ კითხვებს, არის კითხვები, რომელიც საგონებელში აგდეს კლიენტსაც და პარტნიორსაც, ამიტომ დახურული და ღია კითხვები მნიშვნელოვანია, გულწრფელობა ძალიან მნიშვნელოვანია ახალ პარტნიორთან და მხოლოდ შემდეგ ასე ვთქვათ შეიძლება რომ ისეთი კითხვები დაუსვათ, გავარკვიოთ მისი მდგომარეობა, როგორ უნდა რომ იმუშაოს, რა სახით უნდა რომ იმუშაოს და ასე შემდეგ, ხო? არსებობს დახურული კითხვებიც და ყველაზე მთავარი რაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ, მეგობრებო, ერთმანეთის მოსმენა უნდა ვისწავლოთ. თუ ჩვენ მოსმენას ერთმანეთისგან ვერ ვისწავლეთ, ჩვენ ვერ გავიგებთ ჩვენი კლიენტების საუბარს და შეიძლება ისეთი პოტენციური, ასე ვთქვათ, პერსპექტიული კლიენტი დავკარგოთ 100,000-ის აქციების ყიდვა რომ უნდადეს, რომ ჩვენ თვითონ გავუკვირდეს. თუ კი ჩვენ ვისწავლეთ მოსმენის კულტურას, ასეთქვია მოსმენის კულტურა, თუმცა არიან ადამიანები, რომლებსაც კულტურა აქვს ძალიან მაღალ დონეზე, მაგრამ მოსმენა მაინც არ იციან, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამას მივაქციოთ ყურადღება და მხოლოდ მე უკვე კომერციული მოლაპარაკებები ხდება მაგიდასთან და ეს ყველაფერი სრულდება ხოლმე ასე ვთქვათ დიდი შედეგებით. აქ კონკრეტულად მინდა გავაფრთხილო ყველა რომ ყველაზე მთავარი პირველ დასაწყისში კომერციული მოსაუბრის დროს, მოლაპარაკებების დროს, გაყიდვებში დაიმახსოვრეთ, არ ილაპარაკოთ საკუთარ თავზე. არ ილაპარაკოთ საკუთარ პროდუქტებზე, არ ილაპარაკოთ საკუთარ მომსახურებაზე. აი ესეთი ოქროს კანონებიც არსებობს ჩვენთან, უნდა გამოვიყურებოდეთ შესაბამისად, იმიტომ რომ კომპანია ძალიან მაღალი დონისაა და საუკეთესო გაყიდვებისთვის არსებობს 7 ნაბიჯი, რომელიც მიგვიყვარს აი ასეთ გაყიდვებზე და მე ხა თქვენ ამას ჩამოგითვლით. ეს რა არის? დავანახოთ კლიენტს. რა ინვესტიცია შეუძლებ გააკეთო? პროექტი, რომელიც არის გათვლილი უკვე ყველანაირად თავიდანვე და მნიშვნელოვანი. მეორე, მოუყევით საკუთარ კლიენტს. ნამდვილ დოკუმენტებზე აჩვენეთ დოკუმენტები, რომ ის არის უსაფრთხო ინვესტირებისათვის, აი ეს კომპანია არის უსაფრთხო ინვესტირებისათვის, ძალიან ასე ვთქვათ კომფორტული, ხო? მიეცით კითხვები მის მოთხოვნილებებზე, გაიგეთ, გამოარკვიეთ კლიენტის მოთხოვნილებები რა არის. რა უნდა მას რეალურად სინამდვილეში რა უნდა, აი ეს გაარკვიეთ, ხო? დააჯამეთ რამდენიმე მისი რომელი პაკეტი ჭირდება. აი ეს დააჯამეთ, ილაპარაკეთ ამ თემაზე, რა არის პლუსი ამაში, აუგწერეთ, ხო? ამ პაკეტების ყიდვის შემთხვევაში პროექტი რა პლუსებს აძლევს ამაში, ხო? კითხვები დაუსვით ისეთი, რომ მისთვის იყოს საინტერესო და ან დაასმევინეთ მას შეკითხვები, ხო? გაარკვიეთ თქვენთვის ფინანსური შესაძლებლობები რა არის, როგორც თქვენთვის არკვევთ, ისე არკვევთ კლიენტთანაც, ხო? თქვენ საკუთარსაც არკვევთ და კლიენტსაც აკვალიანებთ, ხო? რეალურად და განსაზღვრეთ და აღწერეთ ის ნაბიჯები, როგორ უნდა შეიყვანოთ რეგისტრაციაში და გაარკვიეთ შემდეგ, როგორ უნდა დაიწყოთ მასთან მუშაობა. ეს არის საკითხები, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის საკითხები, რომელიც ყველას ასე ვთქვათ, კომერციული საუბრის დროს რა უნდა გავაკეთოთ, ზედმეტიც რა ვილაპარაკოთ, ხო? და როგორ უნდა გამოვიყენოთ ის მასალები, რომელიც ჩვენ პლატფორმაზე გვაქვს, ხო? და ასეთი სახით შედგება შეხვედრა, ასეთი სახით დასრულდება ჩვენი მოლაპარაკება და ასეთი სარფიანი მოლაპარაკება შეიძლება რომ იყოს ეს ყველა, რომელსაც ჩვენ გადავწყვიტოთ რომ უნდა იყოს. ასე რომ მაგალითების მოყვანოც ვერ შეგვიძლია, შედარებებიც შეგვიძლია, მთავარი არის აჩვენოთ მაგალითი თქვენ რა გაქვთ გაკეთებული, ესეც აუცილებლად შეგეკითხებათ კლიენტი მათ ეს აინტერესებს, ხო? რა გაქვთ თქვენ გაკეთებული, როგორი ინვესტიციით ხართ შემოსული და ასე შემდეგ. ასე რომ აი ამ კუთხით, ხო, აუცილებლად გექნებათ
ითხვები და მზათაც უნდა იყოთ. არ უნდა თქვა ტყუილი პასუხი, უნდა თქვა ყველაფერი სიმართლე, გულწრფელობა უნდა ჩანდეს და უნდა შეგამჩნიოთ, რა თქმა უნდა, მან რა ქვია, კლიენტმა, რომ თქვენ ხართ მასთან გულწრფელი. გამიგეთ? ესეთი სტრატეგია გულწრფელობის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე რომ თქვა, ხო? ასე რომ თითოეული მოლაპარაკება, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზულად მნიშვნელოვნად წარიმართება, თუკი თქვენ გადაწყვიტავთ, რომ ეს მოლაპარაკება უნდა იყოს სარფიანი და მომგებიანი თქვენთვის. აი ასეთი სახით ჩვენ შეგვიძლია, მეგობრებო, მივიყაროთ ჩვენი სამუშაო ფორმატი ბოლომდე და დავასრულოთ შემდეგ მოლაპარაკება, უკვე ინვესტიციებს გაკეთებ და დაიწყოთ უკვე მასთან თანამშრომლობა, ხო? ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, დღევანდელი ტრენინგს მე ამით დავასრულებ და დაგემშვიდობებით შემდეგ ოთხშაბათამდე. კარგად ზამთრობდეთ, დიდი მადლობა, ვიწყეთ ჩემთან ერთად იყავით. ნახვამდის.